15 000 გამოვიძახებ და წავალ სახლში. ალო, ალო, ტაქსის გამოძახება მინდა. ქვაბულაში ხარ, ბათუმში თუ სად? ბათუმში ვარ. თქვენ? თქვენ? ისე ქვია, ველოსიპედების მაღაზიასთან ვარ. ეხლა ვიქნები ზუსტად მაგ. გელოდებით. მეგობრებო, სანამ ტაქსისტი მოვა, გეტყვით რომ გამოიწერეთ ჩემი არხი და დაალაიქეთ ვიდეოები. ო, აგერ ტაქსისტიც მოვიდა. წავედით. ნელა თუ სწრაფად? უკეთ რაღაცა, ნუ თქვენ იყოს. ოპლია, всё, მივედით. ია გააჩერეთ. უი, დიდო გააჩერე, გააჩერე. მადლობა ძალიან დიდი. აგერ ისე ქვია, გადამაგირიცხავთ. აგერ გადაურიცხავ. წიკ წიკ 30 ლარი. всё, გავგზავნე. ჰოპლა, ახლა ტაქსი უნდა გამოვიძახო. ალო კაცო, ის რა ქვია, ტაქსი მინდა გამოვიძახო. ისე ქვია, ვაშლების ბაღთან ვარ და აქ მოხვალთ? კარგია, გელოდებით. ო, აგერ ხართ. დამარჯინეთ. დამარჯინეთ. წავედით. წავედით. სად მიდიხართ? აგერ აქ ველოსიპედების იმდენთან ჩემ მეგობარს ვნაშავთ. აი. შია. მადლობა. რად მოგირიცხავთ რაღაც? ო, აგერ გადავურიცხოთ 20 ლარი. ჰოპლა, ხო ტაქსი უნდა გამოვიძახო. ის რა ქვია? ის მანქანების გასაყიდთან მოხვალთ. ისე ქვია, მანქანები ტაქსი მინდა გამოვიძახო და მანქანების გასაყიდთან მოხვალთ. ვინ? ხო, მე ვარ. არა, ფერს ის რა ქვია. ჩემ მეგობარს მინდა შევხვდე, რაცხა ბიზნესი იყიდა და მინდა ვნახო. და ვა, ზდაროვა. ერთი წამიყვანე რა. გეხვეწი, ერთი წამიყვანე რა გეხვეწები. აგერ. რა? გაგრძელე? ხო, აგერ მივედით. მადლობა. გამოგირიცხავ. გადავურიცხოთ 20 ლარი. ექვსია, გადავურიცხეთ. ჰოპლა, ახლა წავედი რა, ტაქსი გამოვიძახო. გავიდა 1-2 საათი და ახლა მინდა მივიდე ჩემ ძმაკაცთან. ზ ზ ზ რატომღაც არ პასუხობს? კარგი, ცოტა ხანში დაურეკავ. 1 hour minute later. ჰოპლა, თავიდან გამოვიძახებ. 1 საათი გავიდა, რას ველოდებოდი. ზ ზ ზ ზ ხო, ცოტა ხანს არ პასუხობს. კაი, სხვა ტაქსს დაურეკავ. ზ ზ ზ ალო, ტაქსის გამოძახება მინდა. ვა, აგერ ხართ? რაცხა მალე მოხვედით. აა ჰოპლა, წავიდეთ. წადი, წავედით. მოვედით. ჰოპლა, მადლობა რომ მიმიყვანეთ. ჰოპლა, მეც მინდა რაღაცა ტაქსაობა რა. ძალიან ბევრ ფულს ხარჯავ და ახლა ის რა ქვია, მეც უნდა მიყო. გამარჯობა, გამარჯობა, გამარჯობა. ის რა ქვია, ტაქსისტი მინდა გავხდე და შეიძლება? კი, კი. რამდენი წლის ხართ? 20, ისე ქვია, 28 წლის ვარ. კი, მაშინ ის რა ქვია, იმუშავებთ? ის რა ქვია, რამე სამუშაო მაგამდე გქონდათ? კი, ბლოგერი ვიყავი. ო, მაგი არ გვაყავს, მაგრამ კაი. მაინც მიგიღებთ. კარგი კაცი ჩანხართ. კარგი, ხო. მადლობა. აგერ არის ჩემი მანქანა. ახლა ტაქსს გამოვიძახებ და წავალ ჩემ მეგობართან. ზ ზ ზ ალო. ისა რა ქვია, ველოსიპედების გამყიდველთან რო ვარ რა. ხუთ წუთში მოვალ. კარგით. უსადა. გამარჯობა. გამარჯობა. ვახ, მოვედი რა. კაი, ნახვამდის. ნახვამდის. ჩემი გამოვიძახებ ტაქსს და წავალ. ალო, გირა. ალო. იმას რო გამოჩების რა? ხევს მაგ ხევსთან რო გამოჩებით. აგერ. რა. აჩა.